პირველ რიგში მოგესალმებით. ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გაიგზავნა დღეს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში, რომელშიც თავად ის მუხლები, ის ნაგუბები და არგუმენტები, რაც არის გამოვლენილი, ზიამაღლობელი საქმეში ჩვენ ვიხილეთ სრულიად მთელმა საზოგადოებამ. პირველ რიგში ეს არის ევროპული კონვენციის მეხუთე მუხლი, რაც გულისხმობს იმას, რომ ზიამაღლობელი მართებით დაირღვა აღკვეთის ღონისძიების გამოყენების საკითხი, იმიტომ რომ ყოველგვარი საჭიროების გარეშე მის მიმართ გამოყენებული იქნა ყველაზე მკაცრი აღკვეთის ღონისძიება. და ეს მოხდა სამჯერ. უკვე სამჯერ არის დღეის მოცემულობით ეს განხორციელებული. გარდა იმ მატერიალური უფლებებისა, რაზეც მე ვისაუბრე, ეს ყოველივე განხორციელდა ბოროტი მიზნით. მიზნით, რომელიც არ არის კონვენციაში გათვალისწინებული, მიზნით, რომელიც მათ რეალურ განზრახვას წარმოადგენს. ეს კონკრეტულ შემთხვევაში იყო მათ შორის ბზიას სანიმუშოდ დასჯა იმ ქმედებისათვის და იმ ქმედებისათვის, რასაც მას, ესე ვთქვათ, ბრალად ცდებენ, ეს არის რეჟიმის ვინაიდან საპოლიციო ძალადობაზეა დაფუძნებული, ერთის მხრივ ამის გარანტირება, რომ პოლიციელებისთვის ეს იყოს სიგნალი, რომ ჩვენ არ დაუშვებთ არანაირ ქმედებას თქვენს მიმართ, ხოლო მეორეს მხრივ ეს არის ის ნარატივი, რაც არის ნაყოლი, რომ თითქოს და თუ კი სამედია საშუალება სიტყვაზე დონაციაზე მუშაობს, იგი არის მართული და ასე შემდეგ. ანუ ის არგუმენტები, რასაც თითქოს და არგუმენტები, რასაც თვითონ ამბობენ და ეს სრული პროპაგანდისტული ნარატივი, რომელიც მიმართული ადამიანის სახელის და ღირსების შევახვისკენ და არანაირი მტკიცებულება და არანაირი საბუთი არ არის.